მოვითხოვთ მიმდინარე წლის 3-ის და საქართველოსთვის წევრობის სამოქმედო გეგმის მაპის მინიჭებას. 42 ამერიკელმა კონგრესმენმა შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს ჯონ ქერის ნატო სამიტთან დაკავშირებით აღნიშნული შინაარსის წერილი მისწერა. რა ეტაპზეა საქართველო ნატოში ინტეგრაციის მხრივ? ამის გასარკვევად დღეს საქართველოში ნატოს სამხედრო კომიტეტის წევრები ჩამოვიდნენ. ეს ვიზიტი გენერლებს საშუალებას მისცემს გაეცნონ თავდაცვის სამინისტროში მიმდინარე რეფორმებს და შეაფასონ თუ რა ეტაპზეა საქართველო ნატოში ინტეგრაციის გზაზე. შემდეგ ეტაპზე კი წარუდგინონ რეკომენდაციები ნატოს შტაბ-ბინას, თუ რა მიმართულებით უნდა გაგრძელდეს რეფორმები საქართველოში. ექსპერტი სოციალისტ კარიშვილი მიიჩნევს, რომ დასავლეთის მხარდაჭერა მნიშვნელოვანია, თუმცა რუსეთის მხრიდან საპასუხო ნაბიჯები მოსალოდნელია. ოლიმპიადის შემდეგ კი არც სამხედრო აგრესიაა გამორიცხული. ოლიმპიადის შემდეგ რუსეთის ხელისუფლებას გაუჩნდება გარკვეული სურვილი, რომ რაც შეიძლება კაცრი იყოს მათი რეაგირება. მაპი არ გახლავთ რაიმე ძალიან მკვეთრი გარანტია ნატოში გაწევრიანების. სოციალისტ კარიშვილი ამბობს, რომ საქართველოსთვის მაპის მიცემის საკითხს ხელი შესაძლოა კვლავ გერმანიის კანცლერმა შეუშალოს. ექსპერტი რუსეთსა და გერმანიას შორის გარიგებებსაც არ გამორიცხავს. ეს თემა იქნება უკვე ღია ვაჭრობის საკითხი რუსეთსა და დასავლეთ შორის და არ იქნება მხოლოდ საქართველოს მიღწევებზე დამოკიდებული. საბერძნეთში საქართველოს ყოფილი ელჩი ირაკლი თავარტკილაძე 2008 წელს იხსენებს, როცა რუსეთმა ევროპის პასიურობით ისარგებლა და საქართველოში ჯარი შემოიყვანა. დიპლომატი მიიჩნევს, რომ აგრესორი მეზობელი სხვადასხვა ბერკეტის ამოქმედება შეეცდება, რასაც ევროპული ქვეყნები შესაბამისად უნდა შეხვდნენ. ბუხარესტის სამიტის შემდეგ მომზადებულია როგორც ეკონომიკური, ასე დემოკრატიული ინსტიტუტების სიძლიერით, რომ უკვე დეკლარირებულად განაცხადოს თავი პრეტენდენტად ნატოში გაწევრიანებისა და ფიქრობ ეს კიდევ ერთხელ ხელს შეუწყობს, რომ იმ ქვეყნების ნეგატიური დამოკიდებულება, განსაკუთრებით ევროპული ქვეყნების, რომელიც ჰქონდათ საქართველოს მიმართ, რომ ეს გაქარწყლდეს და მათი თანხმობაც იყოს საქართველოს ნატოში ინტეგრირებისთვის. თავისუფალი დემოკრატების წევრი კობაჩხეიძე აცხადებს, რომ ქვეყნის პროდასავლური კურსის მიუხედავად მთავრობა რუსეთთან დიალოგზე უარს არ აცხადებს. იგი რუსეთის მხრიდან სამხედრო აგრესიას გამორიცხავს. ჩვენ მოტივირებული ვართ იმისკენ, რომ მაქსიმალური სტაბილიზება მოახდინოთ რუსეთთან ურთიერთობებში. საქართველოს დიპლომატიის ხელოვნებაც უნდა იქნეს გამოყენებული იმისთვის, რომ მოხდეს რუსეთთან ურთიერთობის იმგვარად დალაგება, რომ მას არ გაუჩნდეს საფრთხის განცდა საქართველოსგან. ნატოს მორიგი სამიტის გამართვა, რომლის დროსაც საქართველოსთვის მაპის მიცემის საკითხს განიხილავენ, 2014 წლის შემოდგომაზე იგეგმება.